ეთერში ახალი 12-ზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. ბაშარ ასადი შეიძლება გადადგეს ინფორმაციას მუსლიმანი ძმების სირიის ფრთა ავრცელებს. დღეს მეამბოხეებმა თურქეთისა და ერაყის საზღვართან სტრატეგიული წერტილები დაიკავეს. თუმცა ასადის არმიამ დამასკოში წარმატებას მიაღწია და დედაქალაქის ნაწილიც დაიკავა. დედაქალაქში ბრძოლის მეექვსე დღეს ასადის მხარდამჭერებმა ქალაქის ცენტრალური უბნები დაიბრუნეს. სირიის სამთავრობო ტელევიზიის ინფორმაციით, ასადის ხელისუფლება ქალაქის ცენტრსა და სამხრეთ ნაწილს სრულად აკონტროლებს. დამასკოში პოზიციების დათმობის მიუხედავად მეამბოხეებმა დღეს ერაყისა და თურქეთის საზღვართან სტრატეგიული წერტილები დაიკავეს. რამდენიმე საათის წინ მუსლიმანი ძმების პარტიამ ბაშარ ასადის შესაძლო გადადგომის შესახებ განცხადება გააკეთა. ახლა ხან მივიღეთ ინფორმაცია, რომ ბაშარ ალ-ასადი ცივილიზებული გზით თანამდებობიდან წასვლას დათანხმდა. მაგრამ ის მის შეკითხვა, რას გულისხმობს ცივილიზებული გზა და როდის გადადგამს ამ ნაბიჯს. თუ ეს ინფორმაცია ნამდვილია, ჩვენ მივესალმებით. მუსლიმანი ძმები გაეროს რეზოლუციის დაბლოკვას აპროტესტებენ და რუსეთს აკრიტიკებენ. ჩვენ მოუწოდებთ რუსეთის მოქალაქეებს. ვერ ხედავთ, რომ თქვენი მთავრობა სირიას არიცავს და სირიელებს მხარს არ უჭერს. თქვენმა მთავრობამ სამჯერ გამოიყენა ვეტო და ამას კაცობრიობა არ აპატიებს. უშიშროების საბჭოს რეზოლუციის დაბლოკვის მიუხედავად გაეროს გენერალური მდივანი სირიის კონფლიქტის მოგვარებას კვლავ აცეცდება. ჩვენ არ შეგვიძლია ვარი ვთქვათ კოლექტიურ პასუხისმგებლობაზე, რაც კონფლიქტის მშვიდობიან მოგვარებას და სირიაში ხელისუფლების ლეგიტიმურ გადაცემას გულისხმობს. ძალადობის შეწყვეტისაკენ მოუწოდებ ყველა მხარეს. უშიშროების საბჭომ შეთანხმებას ვერ მიაღწია, მაგრამ ჩვენ მაინც შევეცდებით სირიელი ხალხის დახმარებას. გაეროს რეზოლუციის დაბლოკვას ურთიერთბრალდებები მოჰყვა. კრიზისის გაღრმავებაში დასავლეთი და რუსეთი ერთმანეთს ადანაშაულებენ. რა თქმა უნდა, ბრიტანელთა პროექტი მრავალი თვალსაზრისით სასაცილოა. აქ არის მხოლოდ ორი მნიშვნელოვანი პარაგრაფი და ორივე ერთმანეთს ეწინააღმდეგება. პირველი პარაგრაფის მიხედვით მისია 30 დღით უნდა გახანგრძლივდეს. მეორე პარაგრაფში კი ვკითხულობთ, რომ მისია შეიძლება გახანგრძლივდეს გარკვეული პირობების შესრულების შემთხვევაში. რუსეთისა და ჩინეთის გადაწყვეტილება უპატიებელია, როდესაც შეთანხმების დრო დადგა, რასაც ისინი მხარს უჭერდნენ, განზე გადგნენ და სირიელ ხალხს უმძიმეს წუთებში ზურგი აქციეს. ბოლო 10 თვეში უკვე მესამედ რუსეთმა და ჩინეთმა გაეროში ვეტოს უფლება გამოიყენეს. რეზოლუციის პროექტი სირიის პრეზიდენტის წინააღმდეგ სანქციების დაწესებას და გაეროს ადამკვირვებლო მისიისთვის მანდატის გახანგრძლივებას ითვალისწინებდა. კოლორადოში მომხდარი ტრაგედიის შემდეგ პოლიციამ 24 წლის ეჭვმიტანილი დააკავა, წარმოშობით ინდოელი. გამოძიების ვარაუდით, ჯეიმს ჰოლმს ტერორისტულ ორგანიზაციებთან კავშირი არ ჰქონდა. გლოვის ნიშნად კი შეერთებულ შტატებში სახელმწიფო დაწესებულებებზე დროშები დაუშვეს პრეზიდენტმა და პირველმა ლედიმ ღრმა მწუხარება გამოხატეს. ამერიკაში გლოვის დღეა, პრეზიდენტის გადაწყვეტილებით სახელმწიფო შენობებზე დროშები დაუშვეს. ბარაკ ობამამ გარდაცვლილის ოჯახებს მიუსამწიმრა. დღეს ბევრი თქვენთაგანი საარჩევნო კამპანიისთვის შეიკრიბა. ველოდებოდი, რომ გვექნებოდა საუბარი სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებზე, მაგრამ აქედან რამდენიმე მილის მანძილზე ქალაქ ავრორაში შეიარაღებულმა პირმა 12 კაცი მოკლა. იკვლევთ ყველა ფაქტს, რომ დავადგინოთ თუ რა მოხდა. პოლიციამ ერთი ეჭვმიტანილი დააკავა, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ უსაფრთხოებისათვის. ქალაქ ავრორაში კინოთეატრზე თავდასხმას 14 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. დაჭრილია 50. შეიარაღებული პირი ბეტმენის პრემიერის ჩვენებისას დარბაზში შეიჭრა, ცხრემსადენი გაზი გაუშვა და სროლა ატეხა. ის ყველა მიმართულებით ისროდა, სროლა 2 წუთი გაგრძელდა. მეგონა არასდროს დასრულდებოდა. ის ისროდა და შემდეგ ხელახლა ტენი დაიარა. ყველა ცდილობდა გაქცევას. თვითგადარჩენის ინსტინქტი იყო ჩართული. კოლორადოს ტრაგედიის შემდეგ იარაღის ტარების უფლებასთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობაა. ამერიკელთა ნაწილი იარაღის ტარების აგზავნას ითხოვს. იარაღის მაღაზიების მეპატრონეები კი ამას ეწინააღმდეგებიან. კოლორადოში იარაღის შესაძენად ადგილობრივი მცხოვრები უნდა იყოს 21 წელს ზემოთ ასაკის და არ უნდა ჰქონდეს კრიმინალური წარსული. სურველი 5-10 წუთში ყიდულობს იარაღს. იარაღის აგზავნა ტრაგედიებს ვერ აგვაცილებს, იმიტომ რომ შეიძლება ვინმე ავტომობილითაც შევარდეს სახლში. პოლიციის მიერ დაკავებული 24 წლის ჯეიმს ჰომსის სახლში დიდი ოდენობით ცეცხლსასროლი იარაღი და ასაფეთქებელი ნივთიერება აღმოჩნდა. მექსიკაში ავტოკატასტროფას 21 ადამიანის სიცოცხლე ამსხვერპლა, მათ შორის ბავშვებიც. სულ დაშავებული 30 ადამიანი ავტობუსი ჩიჰუაჰუას რეგიონიდან ნაიარიტის ტურისტული ზონისკენ მიდიოდა. ერთი ვერსიით მგზავრობით სავსე ავტობუს მუხრუჭებმა უმტყუნა და რძიდან გადავარდა. ტრაგედიის შესაძლო მიზეზად მძღოლის დაღრილობაც სახელდება. ჩილეში მაღაროელების არცზე პოლიციასთან შეტაკებაში გადაიზარდა, დაკავებულია რამდენიმე დემონსტრანტი. არც ის დასაშლელად ცხრემსადენი გაზი და რეზინის ტყვიები გამოიყენეს. სპილენძის საბადოებზე მომუშავე მაღაროელები ხელფასების გაზრდას ითხოვენ. მათი განცხადებით საშუალო ხელფასი $230.